ჩრდილოეთ ევროპაში, დანიის დედაქალაქში, ცენტრალური მოედნის მიმდებარედ, ისტორიული დეტნი თეატრის მთავარ აფიშაზე ქართული კულტურის დღეებია დაანონსებული. ეროვნული კულტურის რეტროსპექტივა დანიაში მეორედ ხდება, თუმცა წელს მასშტაბი გაფართოვდა და პროგრამა მრავალფეროვანია. მონაწილეების ღელვაც და პასუხისმგებლობაც ბუნებრივია. ამბავი პატარა საქართველოზე ევროპელ მაყურებელს ფოლკლორით და ქორეოგრაფიით უნდა გაცნოთ. პირველად ვიმყოფებით დანიაში და ძალიან მუხარულები ვართ. როგორც ყოველთვის ძალიან დიდი პასუხისმგებლობით ველით მაყურებელთან შეხვედრას. ჩვენმა ქორეოგრაფებმა ძალიან ლამაზი პროგრამა შეარჩიეს, როგორც არის ჩვენი ავთენტური ცეკვები, ასევე გვაქვს ძალიან ლამაზი თანამედროვე რამოდენიმე ცეკვა პროგრამაში და ძალიან გვიხარია, რომ ესეთი ლამაზი პროგრამით წავრთგებით დღეს მაყურებლის წინაშე. დაარსებიდან 24 წლის განმავლობაში ევროპაში მრავალი გასტროლის მიუხედავად საქართველოს ხალხური სიმღერის სახელმწიფო ანსამბლ ბასიანის წევრები დანიელ მსმენელს დღეს პირველად შეხვდებიან. რეპერტუარი საგანგებოდ შეირჩა. ხალხური სიმღერები ქვეყნის თითქმის ყველა რეგიონიდან. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრ ქვეყანაში მოგზაურობთ, დანიაში პირველად ვიმყოფებით და ძალიან დიდი ემოცია, იმიტომ რომ როგორც უცხოური მსმენელისთვის, ასევე ქართველ მსმენელთან გვექნება შეხვედრა და ძალიან გვინდა, რომ ჩვენი ქართული ეს ემოციები, ქართული კულტურის დღეებია და გადავცეთ რაღაცა მაქსიმალურად ჩვენი ეს სიტყვა და სიყვარული და ჩვენი საქართველო ჩამოვიტანოთ და გვინდა, რომ გაუზიაროთ. ქართული კულტურის დღეები დანიაში მეორედ ტარდება და ჩრდილოეთ ევროპაში საქართველოს ცნობადობის გაზრდას ისახავს მიზნად. ღონისძიებების პროგრამა მრავალფეროვანია. ქართული ტრადიციული სიმღერა და ცეკვა, ვიზუალური და თეატრალური ხელოვნება. 24 სექტემბრიდან 3 ოქტომბრის ჩათვლით არაერთი კონცერტი, მასტერკლასი თუ კინოჩვენებაა ჩანიშნული. ორგანიზატორები გვიყვებიან, რომ დანიაში ქართული კულტურის დღეების აღნიშვნა მომდევნო წლებშიც გაგრძელდება, რადგან ლუიზიანას მუზეუმში შარშანდელმა ნიკო ფიროსმანის ნამუშევრების მასშტაბურმა გამოფენამ დამთვალიერებლის მხრიდან მაღალი ინტერესი გამოიწვია და სტუმრების რაოდენობამ 260 000-ს გადააჭარბა. წინა წელს ლუიზიანაში გამართა ნიკო ფიროსმანის გამოფენა, რომელმაც დიდი სტიმული მოგცა და სიხარულით გამოეხმაურეთ იმ ინიციატივას, რომელიც გამოიჩინა დანიის საქართველოს საელჩომ იმის თაობაზე, რომ უფრო მეტად გაეცნო ქართული კულტურა დანიელ საზოგადოებას. ამის გათვალისწინებით კულტურის სამინისტროს ინიციატივით კოპენჰაგენში 23 სექტემბრიდან 3 ოქტომბრის ჩათვლით გაიმართება ქართული კულტურის დღეები. ყველა ძალიან პოზიტიურად უყურებს საქართველოს ზოგადად და უნდათ რომ იცოდნენ მეტი. ჩვენ ვეცადეთ რომ გაგვრცელებინა ეს ჩვენი რეკლამა ამ ღონისძიების, ამ კულტურის დღეების კოპენჰაგენის ფარგლებს გარეს. ბევრი არის ჩამოსული არა კოპენჰაგენიდან, ანუ მეზობელი ქალაქებიდან, რაც აგრეთვე ძალიან სასიამოვნოა. ბევრი იქნება ჩამოსული აგრეთვე საქართველო-დანიის მეგობრობის წრეებში. თქვენ წარმოიდგინეთ შვედეთი ნადაც კი ქართველი დიასპორის წარმომადგენლები, რომლებიც იქ არიან, ისინც ჩამოგზავნდებიან. ქუთაისის სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლის ცეკვა ქართული, ხორუმი, სამაია, სინდი, ფარიკაობა და აფხაზური. ძველი ქორეოგრაფია და ახალი თანამედროვე დადგმები. კახური მრავალჟამიერი, ოდოია, ხასანბეგურა და ჩელა. მაყურებლის მხრიდან უცხო ქვეყნის კულტურის გასაცნობად ჯერ მაღალი ინტერესი. შემდეგ კი ოვაციები, რომელიც თითქმის ყველა მუსიკალური ნომრის შემდეგ გამოიხატა. მართლაც რომ გასაოცარი შესრულება იყო, საუკეთესო ჰარმონია. გუნჩი იგრძნობოდა საზოგადოება, რომელსაც ერთმანეთის უსიტყვოდ ესმის. მართლაც რომ გასაოცარი იყო ეს ყველაფერი. მთელი ცხოვრება ვმუშავ მოძრაობის ხელოვნებასა და ტანვარჯიშზე. ამის მიუხედავად ქართულმა ქორეოგრაფიამ გამაოცა. მშვენიერი, შესასრულებლად რთული ლეთები და ამასთანავე საოცრად ჰაეროვანი. წარმოუდგენელი სიამოვნება მიიღეს და საერთოდ დაინახეს და გაიგეს რა არის ეს ჩვენი ქვეყანა, იმიტომ რომ აი ცეკვა და სიმღერა ჩვენი ისე გადმოსცემს ჩვენს ისტორიას, ჩვენს წარსულს, ჩვენს ოცნებებს, რომ არაფერი სხვა ისე არ გადმოსცემს. მე მგონი რომ აღტაცებული და გაგიჟებულია აბსოლუტურად ყველა.
ქართული კულტურის დღეების პირველი ღონისძიება ქართველი კალიგრაფისტის გიორგი სისაურის მასტერკლასით დასრულდა. მორიგი კონცერტი დღეს კოპენჰაგენის მარმარილოს ეკლესიაში იმართება. მომდევნო კვირას მასპინძლები ქართულ თეატრს და კინოს გაიცნობენ. გამოიწერეთ ემიგრანტ TV, მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.